დადანა ჩვენ ამერძის გამომახვილეთ ყურადღება გარემოებაზე, რომ ხორციელდება მიზანმიმართული სახეცვლილება ფასეულობებისამ და ერთ-ერთი ასეთი სიმახინჯე, რომელიც ნელ-ნელა მკვიდრდება ჩვენს ცხოვრებაში, ჩვენს ოფაში ნახლავთ ამახინჯებული სიყვარულის აღქმა. ეს ცნება სიყვარულისა მოგეხსენება არის სრულყოფილების ცნება, ჭეშმარიტების ცნება, თავად მეტია სიყვარული და მისი ცნებებში განვლინდება სიყვარული ყოველ მხრიდან თავისი სიღრმეებითა და თავისი ჭეშმარიტი არსით. მაგრამ დღეს აი ამ გადაფასებათ, ფასეულობების გადაფასებათა ეპოქაში ჩვენ ვხედავთ ძირითადად ორი გამოვლინებას აი ამ სიყვარულის სიმახინჯისა. ეს არის სარწმუნოებრივი სიყვარულის სიმახინჯე ერთის მხრივ და მეორე მხრივ ზნეობრივი სიყვარულის სიმახინჯე. და როგორ ვლინდება ახლა ეს? ეს ვლინდება ერთის მხრივ ეკლესიაში და რელიგიაში ზოგადად შემოგების იმ თეზის, რომ თითქოს და ყველა რელიგია სიყვარულს ქადაგებს, რომ ყველა რელიგიაში არის ჭეშმარიტება და ერთობლივი თავისი ერთობლივი ლოცვები, რასაც ჰქვია ეკუმენიზმი და შემდეგ უკვე პანეკუმენიზმი, ანუ სხვადასხვა კონფესიების და სხვადასხვა რელიგიების გაერთიანებით აი ამ სრულ სიყვარულში მკვიდრდება ეს ერთი სიმახინჯე, რასაც ჰქვია სრულ სიყვარული რელიგიაში და მეორე ზნეობაში, როდესაც წიდაპირ უპირობოა ოჯახის ცნება, ტრადიციული ცნება ოჯახისა, სიყვარულისა და აი აქაც ხედავთ ჩვენ გამოვლინებებს პირველ ეტაპზე იმისა, რომ არ იქნება ქრისტიანული ოჯახები მართლმადიდებლური წესის თანახმად და აი ანუ ადგილი აქვს რუშულ და სიძვის ცოდვას და მეორეს კიდევ უფრო საშინელი, რასაც ჩვენ დღეს ყოველდღე ვესმის აი საშინელებას, რასაც ჰქვია ჰომოსექსუალიზმი. ეს არის კიდე პიკი აი ამ სიმახინჯისა, იმ სიყვარულისა, რომელიც შეიძლება წარმოიქმნოს საერთოდ ადამიანში. ამიტომ დღეს უცნაური პარადოქსის წინაშე დგას საზოგადოება. ერთის მხრივ ყველა გაიძახის, რომ უნდა ჰქონდეს სიყვარული, მეორის მხრივ ხედავთ პარადოქსს, როდესაც ყველა უყვართ, მათ შორის ჰომოსექსუალისტები, მათ შორის ყველა რელიგიის წარმომადგენლები, ჯადოქრები, სექტანტები, რინგი და სულო და გულო, მაგრამ ვერ ვხედავ მართლმადიდებლების სიყვარულს. ვერ ვხედავ ამას რეალურად, იმიტომ რომ მართლმადიდებლობა ერთადერთი ჭეშმარიტი რელიგიაა, რომელიც აი ამ ამასოფლის სულისკვეთებას ეწინააღმდეგება. მისი წმინდა კანონები, რომლებიც ეკლესიის სიწმინდეს ქადაგებს, ერთის მხრივ რელიგიური თვალსაზრისით ეს კანონები არაძლევს მათ გასაქანს, წმინდა კანონები ეკლესიისა, მეორეს მხრივ ზნეობრივი კანონები, რომლებიც ასევე ეკლესიაში მკვიდრობს და რომლებიც ასევე არაძლევენ გასაქანს თანამედროვე ადამიანს. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ვთქვათ, რომ მიმდინარეობს პირდაპირი დარტყმა როგორც ეკლესიაზე, ისევე ოჯახზე. აი ეს ორი დარტყმის ობიექტი გამოიხატა, კარგად გამოიკვეთა ეს საზოგადოებაში და ჩვენ უკვე ვხედავთ ამისი გალაშქრებას პირდაპირ ეკლესიის წინააღმდეგ და ოჯახის წინააღმდეგ, როდესაც საშინელ ფაქტთან გვაქვს საქმე, რასაც ჰქვია აი ამერიკაში მაგალითად, მთლიანად მთელს მის სივრცეში ყველა შტატში
დაკანონებას იმ საშინელი სიმახინგის და რასაც ქვია ჰომოსექსუალიზმი. აი აქ ჩვენ ხედავთ მამდადანო უცნაურ რამეს, რომ საზოგადოებაში იქნება აზრი, რომ მართლმადიდებელი ეკლესია უშლის ხელს თითქოს და აი ამ სიყვარულის გამოვლინებას, როგორც ამას ისინი უწოდებენ. მაგრამ თუ კარგად დავაკვირდებით ძმანდოდანო, თუ რეალურად ვის უყვარს მოყვასი, თუნდაც მტერი, ჩვენ დავინახავთ, რომ ეს არის სწორედ რომ მართლმადიდებელი ეკლესია, ეს არის მისი სწავლება, ეს არის მისი მოძღვრება, ეს არის მისი პატრიარქი და ეს არის მისი სასულიერობები და ერი. იმიტომ რომ სწორედ ჩვენ ვამბობთ მამდადანო პირდაპირ ცხადა, ჩვენ ასევე ვამბობთ სიყვარულით ამას და მთელი გულწრფელობით, რომ ცოდვას უბრალოდ ვაკვირთ თავის სახელს და ასევე სიყვარულით ვამხელ ყველა მათ, ვინც გადადის აი ამ ქრისტეს მცნებებს და ვინც ამახინჯებს ქრისტეს მცნებებს და ცდილობს, რომ თავისი ავტორცული ვნებებით იცხოვროს და ამ დროს ისინი უდიდეს ზიანს აყენებენ როგორც საკუთარ თავს, ასევე გარემოს მთლიანად. იმიტომ რომ ეს სენი, როგორც იქვია, არის გადამდები და ჩვენ ვხედავთ, რომ ეს გადამდები სენი ნელა მოავიჯებს ჩვენსკენ. ჩვენ ამას რეალურად ვხედავთ და ამიტომაც განგაშის ზალები ატეხილია. ჩვენ სიყვარულით ვამბობთ, როდესაც ვამბობთ, რომ ეს ცოდვა, ჰომოსექსუალიზმი არის უდიდესი ცოდვა. ჩვენ ვსურს ამ ადამიანების გამოსწორება, ჭეშმარიტ გზაზე დაყენება და არავითარ შემთხვევაში სიძულვილი. ასევე ჩვენ, როდესაც ვამბობთ, რომ ერეტიკოსები, აი რელიგიური კუთხით თქვა, რომ იძახიან, რომ ერთობლივი ლოცვა უნდა იყოს, რომ ყველა ჭეშმარიტი, ყველა რელიგიაში არის ჭეშმარიტება, ჩვენ ამასაც ვამხელთ და ვამბობთ, რომ უნდა დაუბრუნდეთ ძველ კანონებს, დაუბრუნდეთ ეკლესიის სწავლებას, რომელიც არასგზით არ გვაძლევს ამის საშუალებას. და კერძოდ, როდესაც ვამბობთ, რომ ჩვენ სიყვარული არ არის მამდადანო რაღაც სენტიმენტალური რამ, რაღაც ჰუმანისტურ იდეოლოგიაზე დაფუძნებული, არამედ ჭეშმარიტი სიყვარული უნდა იყოს და არის სწორედ ჭეშმარიტებაზე დაფუძნებული. და რას ამბობს ეკლესია? ეკლესია ამბობს მოციქულთა კანონებია, მაგალითად 55 კანონი, 55 კანონი, სადაც წერია, რომ არ შეიძლება ერთობლივი ლოცვა სხვა რელიგიის წარმომადგენლებთან. 56 კანონი ამბობს, საერთოდ არ შეიძლება მათ საკრებულოებებში შესვლა. მაგრამ დღეს გვეუბნებიან, რომ მოციქულებს თურმე არ გუნდათ ჭეშმარიტი სიყვარული. თავად ქრისტეს არ გუნდათ ჭეშმარიტი სიყვარული, როდესაც გამოაძევა ტაძრიდან მოვაჭრეები და სამკაცრი ფორმით, ხო? როგორ გააკეთა ეს შოლტით გამოყარა ისინი. ასევე არ გონია თურმე პავლე მოციქულს სიყვარული, როდესაც ამბობს, რომ გინა თუ ანგელოზიო ზეციტო გახარებდეს თქვენო, რაიცა ჩვენ არ გახარებდო, შეჩვენებული იყოს. და იოანე ღვთისმეტყველი, რომელსაც ეკლესია სიყვარულის მოციქულს უწოდებს, ის ამბობს, რომ ვის ვინცო ჭეშმარიტებასა ზედა არ აღიესო, არ არისო ჭეშმარიტებაშიო, მასო გიხაროდენიც არ უხდა და საჭმელიცო მათთან ერთად არ ჩამოდო. ეს არიან თავდადანო სიყვარულის მოციქულები. და თუ გადავხედავთ ევანგელ ოფას, დავინახავთ, რომ თანამედროვე ლგბტ-შნიკებს, რომელიც ამის საშუალება, ისინი პავლე მოციქულსაც და იოანე ღვთისმეტყველსაც ასწავლიან ჭეშმარიტ სიყვარულს თურმე, რა. და აი ეს არის ზუსტად ის სიმახინჯე, რომლის შესახებაც ვსაუბრობთ ჩვენ. და როდესაც მისი უწმინდესობა ამბობს, რომ პირდაპირ განაცხადა გახსოვთ თქვენ გასული კვირის ქადაგებაში, რომ ამერიკულ შეერთებულ შტატებში აი ამ კანონის მიღებით იქნა დაშვებული უდიდესი შეცვლა. ეს არის სიყვარულის გამოუვლინება ეკლესიის მხრიდან, მისი უწმინდესობის მხრიდან.
იმიტომ რომ თუ ჩვენ არ ვთქვით წმინდადან რომ ეს არის შეცდომა, მაშინ სად იქნება აქ ჭეშმარიტი სიყვარული? თუ პირიქით ჩვენ ვიძახეთ და რომ ალბათ მენეცით კარგად იქცევით, ხო? ჰომოსექსუალიზმი, კი ბატონო, იყავი შენთვის. მე აბა ეკუმენიზმი, კი ბატონო, იყოს. კიდევ რაღაცა თალიბანიზმი, კი ბატონო, იყოს. და მაშინ რას მივიღებ ჩვენ მომდადან? ვეღარ შევინარჩუნებ ჭეშმარიტებას. და სწორედ იმას ვამბობ, რომ ჭეშმარიტი სიყვარული აი ამაში ვლინდება, როდესაც ჩვენ აი ამ სიყვარულის ცნებას უფასოდ ვასრულებთ, ანუ ცნებების თანახმად ვაკეთებთ ამას. თუ ამას ვაკეთებთ ჩვენ საპირისპირო, თუ ჩვენ ვულგრილობით ვეკიდებით აი ამ საკითხს, მაშინ ჩვენ თვითონ არ გვქონია ჭეშმარიტი სიყვარული. და თუ ჩვენ არ გვექნება ეს ჭეშმარიტი სიყვარული, მაშინ ჩვენ ვეღარ ვასწავლით სხვას. ასე იყო სოდომში. 10 მართალი არ მოიძებნა ძმანდადან და ამის გამო დაისაჯა სოდომი. და დღეს როდესაც ვამბობ ჩვენ რომ სწორედ რომ სოდვის გამო ისჯება კაცობრიობა, ამაზე მოდის დიდი შემოტევა ყველა მხრიდან. უტევენ ეკლესიას, უტევენ პატრიარქს, ყველა ღვთელი რომელიც აი ამ თემაზე გადაგებს, ყველა წინააღმდეგ იწყება სრულბრალდება, ლანძღვა, გინება, არაუშავს, ავიტან ეს არაფერი. მთავარია გადავრჩეთ, მთავარია ცხონდეთ, მთავარია შევინარჩუნოთ ეკლესია, მთავარია შევინარჩუნოთ ოჯახები. აი ეს არის ჩვენი მთავარი დორე. ქრისტეს ლანძღავდნენ, ხომ? შეურაცხყვნენ, ბოლოს ჯვარს გააქრისტეს. აი ეს ხვედრი, ეს არის ნორმა, ეს არის წესი, კანონი. ჯვარცმის გზა არის მართლმადიდებლური გზა. სხვა გზა ჩვენ არ ვიცით და არ გვინდა. თუ ვინმეს ფიქრობს, რომ ჩვენ კომფორტისგან მიუტვით, ცდება. ჩვენ აი ამ საკითხებს, რაზეც გვაქვს ჩვენ დღეს საუბარი, თავს შევაგებთ. და არამარტო ვიტყვით ამას, არამედ გავედებით ფეხქვეშ, რათა აი ეს უზნეობები, აი ეს ზნეობრივი დეგრადირება საზოგადოებაში არ მოხდეს. და აი ამის განგაში ჩვენ იმიტომ ეხავთ, რომ აი ამ ჰომოსექსუალიზმს მანდადან განვითარება ჰქონდა. და სულ რაღაც 37 წელიწადში მოხდა, ესე იგი ამერიკაში 37 წლის წინათ. ამას ხაზი უნდა გაესვას და ყველამ უნდა იცოდეს, რომ ჰომოსექსუალიზმი ითვლებოდა კრიმინალად და ისჯებოდა კანონის თანახმად. და ეტაპობრივად ნენელა მათ მოახერხეს ისე, რომ დღეს კრიმინალად ითვლება ის, ვინც მათზე ითვლის ცურს. ამერიკაში ვერავინ ვეღარ გაბედავს ჰომოსექსუალიზმზე რამე აუგის თქმას. ეგრევე დაიჯება, იმიტომ რომ კანონები მას უკვე აღარ დაიცავს, პირიქით იმად იცავს. და ამიტომ ეს ეტაპები უკვე განვითარდა. ამას 4 ეტაპი აქვს. პირველი, როდესაც ხდება დეკანონიზაცია აი ამ უჯულოების, რომ მიეცა გასაკანი, რომ ეს არ არის თურმე არამარტო ავადმყოფობა, არამედ დანაშაული, ეს ერთი. შემდეგ მეორე ეტაპზე მოხდა ის, რომ მათ კანონები მიიღეს, რომლებმაც გაათანაბრა ჰომოსექსუალისტი სხვა ადამიანთან, ანუ გაათანაბრა აი ამ სიმახინჯით. და არა ისე, რა თქმა უნდა, ყველა ადამიანი თანასწორია და რა თქმა უნდა, ყველა ადამიანს უფლებები აქვს. მაგრამ ჩვენ ვამბობთ, რომ უზნეობის დაკანონებას უფლება არ აქვს. ეს ფიჯული ამბობს ამას და აი ამ ჯულს ვიცავ ჩვენ. უპირატესი ეს არის და არა ვიღაცა პროკურორების და მოსამართლეების მიღებული კანონი. ეს არ არის ჯული. როდესაც ზნეობას არ ყოფს, ის არ შეიძლება მივიჩნიოთ ჩვენ კანონი. კანონი არის ის, რაც სულიერად გვაძლიერებს ჩვენ, ის, რაც სულიერად გვამტკიცებს ჩვენ. და როდესაც კანონი ამბობს, რომ უნდა მივიღოთ, უნდა ვიყოთ ჰომოსექსუალები, რომ არ უნდა შეიქმნას ოჯახი, და ოჯახი თურმე არის ერთსქესიანთა ქორწილი და აი ამ ადამიანებს კიდე აქვს უფლება შვილის აყვანის, და აი ესეთ სიმახინჯესთან გვაქვს რეალურად საქმე, აი ამის მიღება ჩვენ ვერ დაუშვით. ქართველი კაცისთვის ეს, მე მგონი, არის საშინელებაზე საშინელება და არ შეიძლება ამის გამოთქმა ენით. მაგრამ ვაი რომ გამოჩნდა დღეს უკვე აი ესეთი მიმდევრები, ვაი ის არის, რომ უკვე აი ამ კანონების ეტაპობრივად მივიღეთ უკვე ჩემო ბატონო ანტიდისკრიმინაციული კანონი, რომელიც მათ გარკვეულწილად გაუხსნა ფეხი ამათ
შემდეგი ეტაპები აქვს ამას. არ გიგონოთ რომ ამას გაჩერდები. შემდეგი ეტაპი არის ის რომ თანაბარუფლებებს მოითხოვენ. ეს რას ნიშნავს? იცით ხალხო, როდესაც სკოლებში მასწავლებლად შეიძლება იყოს ჰომოსექსუალი, რომელმაც შეიძლება ასწავლოს ჩვენ ბაღებში იყოს შეიძლება მასწავლებელი ასეთი საზოგადოების ყველა სამსახურში ოფიციალურად, თორემ არაოფიციალურად შეიძლება დღესაც არიან, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამას საჯაროდ არ გადაგებენ ჯერჯერობით და აი ამ კანონების დაკანონებით შემდეგ იყვის რომ აი ამის უფლება ჩვენ გვაქვს, აი ამ თავისი უმცირესობის პროპაგანდით, რომელიც სტატუსსაც ნელ-ნელა ხებულობენ ისინი სინამდვილეში, აი ამ უმცირესობის სტატუსით ისინი უმრავლესობას ჩაგრავენ. პირდაპირ მიდის აგრესია, პირდაპირ მიდის ტერორი უმრავლესობაზე. ეს აშკარად ჩანს. ამან გამოიწვია ყველაფერი, ყველა ქვეყანაში, სადაც ეს კანონები მიიღეს, არის პროტესტი, მაგრამ აწი იყვირე რამდენიც გინდა, კანონები მიღებული. და ასე რომ ჩვენც ამიტომ უნდა ვიცოდეთ, რომ ხვალ ჩვენთან უფრო დიდი დარტყმები წავა. როგორ ხედავ ჩვენ დღეს, აი უწმინდეს მე გამოაცხადე და რა ხდება, როგორი შეურაცხყოფა მიდის ეკლესიის. ეს არის ზუსტად ის, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ. ხვალ იქნება ამ კუთხით აუცილებლად უარესი. და ჩვენ თუ დღეს გონს არ მოვედით, ქართველიერი არ გაერთიანდა და აი ეს თანამედროვე დემოკრატიის ძახილი რა არის, რომ უმრავლესობას რა სურს? და თუ აქამდე მიუყანეთ საქმე, მეთქვან უკნას, რომ უმრავლესობა დურმე სურს ჰომოსექსუალიზმი, მაშინა სიკვდილი და მაშინ არის უბედურება. ჩვენ უნდა მოვახერხოთ რამენაირად, რომ აი ამას, აი ამ დიდ ზეწოლას, ეს ძალიან დიდი ამბავია, ამას არ იშურებენ ძმაუნდანო არც ფინანსებს, არც ზეგავლენას, არც არაფერს არ იშურებენ დედამიწის ზურგზე. რაც კი შეიძლება საიმისოდ, რომ აი ეს უძულოება დამკვიდრდეს, ესე იგი საქართველოში. ნებისმიერი არასამთავრობო, რომელიც დღეს არის, არა ფინანსებს ძმაუნდანო მრავალშვილიანების ფონდი არ ფინანსდება არსაიდან, მაგრამ აბა ერთი თქვით, რომ ჰომოსექსუალიზმის დაფინანსება და ყველა მხრიდან თანხები მოდის. აბა თქვით, რომ ეკლესიის წინააღმდეგ რაიმე კანონების მიღება თუ შეიძლება, რაიმენაირად დისკრედიტირება თუ შეიძლება, ეგრევე ფინანსდება. რაშია საქმე? აი ეს უნდა დავსვათ ჩვენ ეს შეკითხვა და ამაზე უნდა გაცეს ქართულმა ერმა ღირსეული პასუხი, თორემ ვიღებები. აღარ არის დუმილის დრო და აღარ არის აი სხვანაირად სხვა გამოსავალს ჩვენ არ გუტოვებენ, თუ ხმა არ მოვიღებ. მეთქვა დაგლოცოს, მეთქვა მოგწეს ძალა, მეთქვა მოგწეს, რომ აი ამ კანონები, რომლებიც არის ჯულის კანონზე დაყრდნობილი, აი ის კანონები შევასრულოთ ჩვენ. ზნეობრივი კანონები, ამას ითხოვს ჩვენგან ღმერთი, ამას ითხოვს ჩვენგან ეკლესია. და არაუშავს თუ ცოტა შეგვავიწროვებენ, არაუშავს თუ ცოტა გლანძავენ, თუ კიდე ბევრი გლანძავენ, თუ კიდე გამიჭირო და მოკლან, რა პრობლემა? ეხლა თუ ამას სათნოება იყოს და თუ ამას ერთ ეთხოვს, გადავხედოთ ჩვენ წინაპრებს და მათ ღირსეულ საქციელებს და ისე მოიქცეთ ჩვენს. მერთვა დაგვლოცოს და